ბერი და ყორანი. ფანტასტიკური მოთხრობა. ნამდვილი პროზის სურნელს რო იგრძნობს ადამიანი ყველა ფურცელზე. იძულებულს ვქვით რომ წავიკითხო. ბერი და ყორანი. ვიღაცა ბერი მოხვდება სადღაც თაში და ლოცულობს აქა და არის თავის ბერულ ცხოვრებას მისდევს და ცხოველები შემოეჩვევიან. და ეს ყორანი არ მოდის, იმიტომ რომ ყორანს არ უნდა ეს არ მოსწონს ეს ამბავი და ბოლო-ბოლო მაინც ნელ-ნელა შემოეჩვევა და ეს ხდება მთავარი მიმდევარი ამ ბერის. მე ერთხელ დღეს ეს ბერი კვდება და ეს ყორანი გარეთ ელოდება, როგორც წესი გარეთ გამოდის ხოლმე ისა და ეს ბედნიერია ყორანი მის ხილვით და არ გამოვიდა ერთ დღეს. ყველაზე საზარელი და საინტერესო ის არის რომ იქიდან ლეშის სუნი გამოდის და ამ ყორანში იღვიძებს მისი ბუნება. ბუნებრივი ინსტინქტი. და ლეოქიაჩელი რას ამბობს, იცით, აი ამაზრზენად სასიამოვნოა. ეს ამას რო კითხულობ, ყორანი ვერ ფრენდა სანამ აი ესე თავისი ბუნების საწინააღმდეგოდ იქცეოდა. და ცხოველებიც და ადამიანებიც ფიქრობდნენ ამას რო უყურებდნენ ამ ყორანს, რომ ეს თუ შესაძლებელი იყო, ანუ ფერის ცვალება. ამდენი ხანი ეს რატო არ მოხერხდაო?